Videoclipul este calul magazinul meu, bitor curat cronica sorsat. Zemei varlamtic lauri, vargamușie bășit cu un nehat. Orjomis cheu băși handris crobis procesi dăs cu niște abzia. Rusulit zale bi ucrainis calakeps ise bomba venu slat cronica și orze. Porjomis cheubași gacenili hanzris crobis procesi dascunite etapze gadauide informațias și negan sakmete sa ministru aurțelebs. Uțchebis snobit am droisatuis mușau debat cețchlis darcenili ramdenimim țire maștabis acte urikera. Kakuanilia gzebim zime tehnikis dachmarevita da grzel debat darcenil kereptan gzebis miguanis procesi. Stichii zonidean bolot snobebs cemi colega Tamar Șarikadze gagoțnaps. Parlam როგორც შენ უკვე აღნიშნე, შეიძლება ითქვა სასიამოვნო სიახლე არის უკვე ის, რომ ბორჯომის მუნიციპალიტეტში ხანძრის ქრობის პროცესი უკვე დასკვნით ეტაპზეა გადასული, რაც ნიშნავს იმას, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით ცეცხლის ძირითადი კერების ლიკვიდაცია უკვე განხორციელებულია, თუმცა უწყვეტ რეჟიმში ისევ გრძელდება სამუშაო პროცესი. დილიდან საქმეში ისევ ჩართულია ავიაცია, შინაგან საქმეთა სამინისტროს 4 ვერტფრენი და თურქეთის რესპუბლიკის 3 თვითფრინავი დილიდან არიან ჩართულები ხანძრის ქრობის პროცესში. მათთან ერთად სამუშაოებს უწყვეტ რეჟიმში ისევ ახორციელებს 1200-ზე მეტი ადამიანი. შინაგან საქმეთა სამინისტროს მეხანძრე მაშველებთან ერთად მუშაობს როგორც თავდაცვის ქვეითი ბრიგადა, ასევე გარემოსა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს შესაბამისი უწყების თანამშრომლები. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ რთული რელიეფის პირობებში მუშაობას აგრძელებს 120 ტექნიკა და როგორც უკვე ჩვენთვის ცნობილია, ტექნიკამ შეძლო, რომ რთულად მისასვლელ ადგილებში უმეტეს ადგილას უკვე გაყვანილი იყოს გზები, ისათვის რომ მეხანძრე მაშველებმა შეძლონ კონკრეტულ ლოკაციებამდე მისვლა და სალიკვიდაციო და სალოკალიზაციო სამუშაოების ჩატარება. თუმცა ჯერ კიდევ რჩება რამდენიმე კერა, რომელთან მისვლაც ვერ ხერხდება და გრძელდება სამუშაო პროცესი. თუმცა როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში ამბობენ, ცეცხლის ლოკალიზება და უმეტესი კერების ლიკვიდაცია უკვე განხორციელებულია, უწყვეტად გრძელდება სამუშაო პროცესები და როგორც სამინისტროში ამბობენ, ცეცხლის გავრცობის საშიშროება მინიმუმამდეა. Mehanzele mașulebis mier, hoela activuri keris, liquidația ganhorțielda, ametabze, arsebops, ramudenime, activuri kera, romleptanac, misasuleligza, gaceriliaris, spectehnicit, mehanzele mașuleb, șeponele caut specialului, tasahanzele tehnica, risasulebitat, mimdinariops, handris kerebis, localizația da liquidația. Mehanzele mașuleptan erta, chartuliarian, handris krobit, samușoweb, și gansa cu trebuie davalebata departamentis, periodice matgenluba. Da, ასევე vede თავდაცვის სამინისტროს პირადი შემადგენლობა. Ისეთ ადგილებზე, სადაც რთული რელიეფი არის და ანძრის არის მცირე ზომის ხანძრის კერები, მიმდინარეობს ავიაციით დამუშავება. Magali temperatura da zlieri care se rucheba, am tavar gamoțovat, borjomis municipalității, tumca unda it cu asisit rom, tebze ucoi nakleba cei niște neba, concretul i kerebi, nakleba dar isu cu dacu am lia neba, sopl și titk mizagarik znoba, sopl și titk mizagarik znoba ucoi cu am lis sunit, unda it cu asisit rom, uțpet režim și mim dinare obsamușaue bi, mi s-a tuis rom, drăulat mohte se cclis, sruli liquidația, tumca rogorcu cu agit harit și naga sakuta sa ministros, informații, ke se cclis, crobis, procesiu. Cu tascunit etapzea gadasule. Stichii zonidean bolo informație Tamar Șarikadzem gagoacno, madloba Tamar. Gharemos dacuisa da soflis meurneobis saministro shesabamisi uțchebebi aktiurad arian chartuli borjomis municipalitetshi khanzris khrobis samushaoebshi daculi territoriebis saagentos 135 meti rangeri eronuli satqeo saagentos 160 metqeve da gharemos dacuiti zedamkhedvelobis departamentis 120 tanamshromeli amdromde imqobeba stiki zonashi da khanzris sul likvidirebamde territorias ar datoveben. Care mă zdați uite, zedem hedelobis, departamente active uradare, chartul, hanzris, crobis, procesi, tahlovi, tasut sam de tanam șomeli, im dinare obs, hiacet, hlisere, damușaveba, saciroebi, șemtroași, tamatevi, ceai pe bian, care mă zdați uite, zedem hedelobis, tanam șomeli. Care mă zdați uite, da, sopus meu nobis, sa ministru, stațul teritoriului, sa agentos, asozat hutmeti, rangeri, active uradare, chartul, schauz, hlisere, tanam șomeli, cet hlisere, procesi, cet hlisere, arcul, deba, borjum, haragaul, serum, parkis, teritorias. Pris, scoatem din ganul acțiunii de gamușe, băst, bilișii, cicobova, scuceze, italiu, rezoși, avare, ulisat, horobeli, sahlis, meure, sartul, isa, ivani, ceamo, ingreșem, treba, samut, zatot, hmedic, liscali, sicot, hlem, scorbla.
Mezoblebis informațiit Kali Sarec Spendera drosat aivani ceamu ingrada ezoșim dgar automobil zdaeca. Kali klinika și gada iuanez tumca misi gada arcena vermuher. Da mezoblebi koe bianrob sac horobeli korpusi avariulia da mas reabilitația cirdeva. Kalbatoni penda sarecs, amdros moțkda aivani, anu es kali chiar gazmovarda. Aivani modzura sahls, da eskali gadmoqva am aivans. Da zalian didi zalit daeca, mankana cidga es bodzi daeca, mankana da eskali daeca zalian didi zalit asfalt da chven tvalcin daicala sisxlisgan. Meria tu ara magrebs, mashin titon adamiani vins visits aris es sahli, qolu shemtkhovashi im khlapas udgebloba unda aigos. Titon, ისეთი უსაფრთხო, ისე გაამაგროს აივანი, რომ ადამიანები არ ვარდებოდნენ იქიდან აივნიანად. Საპარლამენტო კონტროლის გაძლიერებაზე მომუშავე ჯგუფმა მუშაობა დაასრულა. Პრინციპულ საკითხებზე შეთანხმება მიღწეულია, გაიზრდება პარლამენტის ზედამხედველობა აღმასრულებელ ხელისუფლებაზე. Რას მოიცავს ცვლილებები, ამას მეგი ნარსავიძე გვეტყვის, მეგი პირდაპირ ეთერში ხარ. Საპარლამენტო კონტროლის გაძლიერება გულისხმობს ისეთ საკითხებს, როგორიცაა ინტერპელაციის რაოდენობის ზრდა, ასევე ზედამხედველობის გამკაცრება აღმასრულებელ ხელისუფლებაზე. Ცვლილებები იქნება ასევე სადეპუტატო კითხვების მიმართულებითაც. Ეს არის ის რეკომენდაცია, ის ევროპული რეკომენდაცია, რომელზეც მხარეები ძირითად პრინციპულ საკითხებზე შეთანხმდნენ. Რაც შეეხება აზრთა სხვადასხვაობას, ეს ეხება რეგლამენტს. ოპოზიციაში ფიქრობენ, რომ ცვლილებები არ უნდა ეხებოდეს მხოლოდ რეგლამენტს და საჭიროა მუშაობა ორგანულ კანონზე. Patrulosnoba შემოიფარგლა რეგლამენტით. Da, parlamentul reglementează cam ușor bese, bătcând dacă argi săc, mi-am magram zogadat să apăr doze dâncetul, ușor parto tema. Magaltad reglementează cătuiesc Asorom rom gândul să ne vedem amnatul și unde așa sot organul can. Nădăcan și mă voi face reglementit. Bună privia amnatul și să când marti va ceea ce am făcut. Înțelegeți asta se xeba. Cine se xere gaiz de ba. Să debuta do ki tuis ze pascuis gatse ma gamarte de brus trapik ne ba. Să moclevis procedura și isuala da. Upro marti uic ne ba. Moclevis dat pe ba. Ormot zemet și xedra gai marta. Schiada s-a samușat cu pepsi. Romel mat concretul își degebi camoiro, este cu talent inclusiv procese. Guax pirul își degebi, își degebi cu avșir de 20 metri de punct. Romel dit Europul își așa martos practic își catual cinebas cu avșir de 20 calm de bubași. Da, srula mușeaba. Sa procedură s-a chitat comitetul formaci, mocmen maciupa, romlitat, gadzlier de bais mecanisme B, rats, taurobis mi bat, zedam hedoluba stanaris, dacă au și rebuli, se chitat interpelația, tu scoa s-a chitat B, rats, parlamentis reglamentit, aris gatual snebuli. Hedaut, romes procesul minare, salian constructiulat, ganshovit, in procesul gan, romosat, helonurata, samtharot, mizan mi martulat, ca aia mijina radicalului opoziției, sami politicuri cupi. Უცვლელია სამუშაო პროცეს მიღმა დარჩენილი ოპოზიციის დამოკიდებულება ნაციონალურ მოძრაობაში მთლიანად ამ პროცესს აკრიტიკებენ და ალტერნატიულ კანონპროექტებზე საუბრობენ. Არცეთ საკანონმდებლო ცვლილებაში არ არის გათვალისწინებული არცერთი რეკომენდაცია. Ყველაფერი არის ისე გაკეთებული, რომ ქართულმა ოცნებამ კომფორტულად იგრძნოს თავი. Ჩვენ დარეგისტრირებული ვარ კანონპროექტები პარლამენტში, 6 რიგში იქნება უკვე პირველი სასესიო სხდომა. Akeda გამომდინარე ძალიან მარტივი გამოსავალი იქნება იმ თვალსაზრისით, რომ მოსახლეობა ძალიან კარგად დაინახავს, ხო, რომელი კანონპროექტი პასუხობს კრიტერიუმს, იმიტომ რომ ჩვენი ევროპელი მეგობრები იტყვიან, ან ერთი არის კარგი, ან მეორე. Მაყურებელს შევახსენებ, რომ ევროპულ რეკომენდაციებზე შექმნილ სამუშაო ჯგუფებში არ არიან და პროცესს მიღმარჩებიან ნაციონალური მოძრაობა ლელო და სტრატეგია აღმაშენებელი. Madloba, Kronikis eterši, Megin Arsavidze saubrobda.
Kramatorsk-tan mimdinare shedagebebisas dagopul gelagogia samshobloshi chamuasvoeneben ametabze utsnobia konkretuli tarixi. Sagareo sakmete saministroshi atskhadeben rom saelcho komunikatsiashia gardatsvlis ojakhis tseorebtan da mimdinareobs shesabamisi protsedurebi. Ojakhis informatsiit kartveli mebrzoli Kramatorsk-tan mimdinare shedagebebisas mdzime daijra da misi gadarchena ver mokherkhda. Gelagogia tslebis ganmavlobashi Ukrainashi ojakhtan ertad tskhovrobda. Omis as 86-ე დღე რუსული ძალები უკრაინის ქალაქებს ისე ბომბავენ. Სარაკეტო დარტყმები ხორციელდება ხარკოვის, ზაპოროჟიისა და მიკოლაევის დასახლებულ რაიონებზე, საიდანაც უკრაინის ხელისუფლება ნახევარ მილიონამდე ადამიანის ევაკუაციას აპირებს. Ამ დრომდე რთული ავითარება ოკუპანტთა კონტროლქვეშ მყოფ ზაპოროჟიის ატომურ ელექტროსადგურში. Oleksandr Mamushkin ert-ertia Orekhovos im tskhovrebtagan, romelsats rusulma churma sakhli gaonadgura. Zaporozhyes olkhshi mdebare khalaki okupanta samizne ramde jerme gakhta. Saraketo dartqmebis shedegat 20-amde sakhli dazianda. Sakhuravi chamoingra, dangreulia kedlebits. Sakhliskan uke praktikulat agaraperi darcha. Eski Zaporozhyes olkhshi mdebare skola internatia, romelsats rusuli churvebi mokhta. Adgilobrivi khelisupleba atskhadebs rom shenoba aghdgenas agar ekvemdebareba. Ocupantebma dghis ganmalobashi ramdenjerme dabombes Kharkovits. Saraketo dartqmebi ganxortsielda infrastrukturul obyektebsa da satskhovrebel sakhlebze. Zolochevos rayonshi dabombas 52 tslis khali emsqvepla. Arian dashavebulebits. Paralelurat, sa ocupatsio zalebma aghmosavletis frontze ramdenime mimartulebit sades cin zatseva. Tumtsa rogorc ukrainuli mkhari atskhadebs okupantta shetevebi qvela mimartulebit mogeriebulia. Ukrainis dazueris monatsemebit rusuli zalebi frontze mdzime danakargebs ganistian. Mat sheiaragebashi omamde arsebuli raketebis 45%-ia darchenili. Soplioshi თავისუფლებისთვის წარმატებული ბრძოლა არ შეიძლება იყოს მხოლოდ ცალკეული ადამიანებისა ან ცალკეული ქვეყნების ბრძოლა. Ეს არის ერთობლივი სამუშაო, საერთო შედეგი, რომლის მიღწევა შესაძლებელია ყველა ძალისხმევისა და სოლიდარობის წყალობით. Ვინც აფასებს თავისუფლებას და ვინც არ მოითმენს ტირანიას, თავისუფლება ყოველთვის იმარჯვებს, ჩვენ გავიმარჯვებთ. Ucrainis gamarjobashi dartsmunebulia Eurokomisiis prezidentits Ursula von der Leyenis tkmit, kveqanam rusuli agresiis tsinaamde brzola ar unda shetsqitos, radganats am shemtkhovashi Ukraina ubralot agari arsebebs. Ruzeti tu shetsqvets brzolas Ukrainashi ome agar ikneba, magram tu Ukraina shetsqvets brzolas Ukraina agar ikneba. Ase rom dges mshvidobistvis dgoma nishnobs ukrainel khalkhtan dgomas. Ukrainelebi ibrzvian tavianti demokratiistvis, tvitgamorqvevistvis, adamianis ghirsebis pativisemistvis. Ukrainelebi ibrzvian gadarchenistvis, magram aseve chveni evropuli ghirebulebebistvis da dartsmunebuli var. Boroteba ver itqvis sabolo sitqvas Ukrainashi. Dasavlets Ukrainis khardacheris gaormagebisken moutsodebs didi Britanetis premier-ministrits. Putins shera rom Ukrainis khardacheri daveqlebit da davitsqebt ukrainelebis sakhaliseba sheutaqtnen Kremlis tiranebs. Es rulis igije ikneba. Am sastik bzolashi ukrainel khals gamarjoba sheuzlia. Tu Putins mietsema sashvaleba zalis gamoqenebit shetsvalos Evropis sazqvebi, is amas gaaketebs svaganats. Opili sabchota kavshiris periferiaze, atskhadebs Boris Johnsoni. Germaniis sagareo sakmeta ministris tkmit ki Berlinis saqiroebis shemtkhovashi mzada Ukrainas rusuli agresiis tsinaamde bzolashi tslebi daekhmaros. Analena Berbokis azrit, omi Ukrainis territoriaze shesazloa khangzlivi iqos da Ukrainas mdzime sheiaragheba momaval zapkhulshis dashchirdes. Rusul agresiasta mbrzolashi Ukrainis mkhardacheras adzlirebs shertebuli shtatebi. Pentagonshi ganatskhades rom Ukrainis dasakhmareblat HIMARS-isa da GMLRS-is tipis saraketo sistemebis tsarmoebas gazdian. Tavdatsvis departamentma am miznit upe miigo $400 million. Tsarmoebis gasaphartoeblat da dasachkareblat ki damatebit $200 million gamoiqopa. Aghmosavletis frontze okupantta aktivobis shemtsireba Kievs optimizmis saputzvels azles, tumtsa intensiuri dabombebisa da moakhloebuli zamtris sezonis gamo izulebulia frontis siakhloves mdebare rayonebidan mosakhleoba gaiqvanos. Premier Vereshukis tkmit Kharkovis, Mikolaevisa da Zaporozhyes olkebidan 9 milionamde adamianis evakuatsia igegmeba. Am dronde mzimia vitareba Zaporozhyes atomur elektrosadgurzets, romelsats martis tvidan rusuli zalebi akontroleben. Kievi da Moskovi ertmanets sadguris territoriis dabombashia danashauleben. 25 agvistos kselidan gamoirto ori energobloki, ramats radiatsiuli dabinzurebis saptxe ukiduresat gazarda, tumtsa 24 saatshi energoblokebma mushaoba ganaakhla. Sadguris territoriaze am dronde ar shesulan saertashorisio atomuri energiis saagentos ekspertebi. Amerikuli mediis informatsiit saagentom ukve gamoqo 14 katsiani komisia.
Zaporojiis atomuri electrosadguris teritoriis monitoringistvis, tuntsa komisiashi amerikeli da britaneli ekspertebi Rusetis tsinaamdegobis gamo ver mokhnen. Slovaketis saaero siurtse Chekheti da Poloneti daitsame sanaslot ki Slovaketi eksploatatsiidan chamozers MiG 29 tipis aviagamanadgurebleps, romelta gadatsemats Ukrainisatvis igegmeba. Slovaketis savdatsvis ministris ganchadebit Bratislava Mzada Ukraina sabchota tsarmoebis mulyerishe tvitmprinavebi gadatses, tumtsa shetankhmeba jerjerobit khelmozerili ar aris. Საფრანგეთი და გერმანია რუსეთის ყველა მოქალაქისათვის ევროკავშირის ვიზების გაცემის საკრძალვას არ ემხრობიან, ამის შესახებ გამოცემა Bloomberg-ი წერს. პარიზი და ბერლინი თვლიან, რომ ვიზები მხოლოდ რუსეთის ხელისუფლებასთან დაახლოებული პირებისთვის უნდა იყოს შეზღუდული, სტუდენტებს, მეცნიერებს, ხელოვანებსა თუ და სხვა კატეგორიის ჯგუფებს კი ევროკავშირის ტერიტორიაზე შესვლა არ უნდა ეკრძალოთ. Რუსეთის მოქალაქეებზე შენგენის ვიზების გაცემის აკრძალვის საკითხს ევროპის პირველი დიპლომატები 31 აგვისტოს პრაღის არაფორმალურ სამიტზე განიხილავენ. Დაგვლავ საქართველო ქუთაისში ჩხობაძის სახელობის მრავალპროფილური კლინიკისა და საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის არეაბილიტაციო სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს. Სამედიცინო დაწესებულება თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად აღიჭურვება, შედეგად კი რეგიონში ქირურგიული სერვისების მიწოდება მნიშვნელოვნად გაუმჯობესდება. Საremontო სამუშაოები ჯანდაცვის ministris მოადგილემ ილია უდუშაურმა საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის დირექტორთან და მსოფლიო ბანკის კომუნიკაციების მენეჯერთან ერთად დაათვალიერა. ესეთი იქნება სამომავლოდ და ის კლინიკაში რეაბილიტაციის შედეგად გარემოდება სრულად სახურავი და ასევე საოპერაციო და შეძლებს კლინიკა რომ სრული სერვისში შესთავაზოს ამ მიმართულებით პაციენტებს. Რაც შეეხება ქუთაისის სასწრაფო სერვის ცენტრს, საჭიროებდა რეაბილიტაციას და შეძლებენ თანამშრომლები რომ გაუმჯობესებულ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამის პირობებში გაწიონ მომსახურება, რომელსაც ყოველდღიურად ახორციელებენ. Ის დასრულება იგეგმება მომავალი წლის მაისის თვეში და შედეგად მივიღებ თანამედროვე სტანდარტებით მოწყობილ სამუშაო ფარს, სადაც ყველა პირობა იქნება შექმნილი იმისათვის, რომ ჩვენ თანამშრომლებს შეუქმნათ ღირსეული სამუშაო პირობები. მსოფლიო ბანკი აგრძელებს სამედიცინო ინფრასტრუქტურის განვითარების მხარდაჭერას, რაც გულისხმობს რეგიონალური ჯანდაცვის ცენტრის ჩხობაძის სახელობის მრავალპროფილური კლინიკის ნაწილობრივი რეაბილიტაციას და საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების რეგიონალური განყოფილების სრულ რეაბილიტაციას. Მართლმადიდებელი სამყარო დღეს ღვთისმშობლის მიძინების დღესასწაულს მარიამობას აღნიშნავს, ამასთან დაკავშირებით ტაძრებში წირვა ლოცვა გაიმართა. სიონის ტაძარში წირვა კათოლიკოს პატრიარქმა აღავლინა, წირვის შემდეგ კი მრევლს ქადაგებით მიმართა. ჩემი კოლეგა მანჩი გაბელია გვიერთდება პირდაპირ ეთერში. Patriarhis Kurtheva a setiarom, dres, usat, auks, drode, șesat, zleblobat, aikit, hoskutism, șoblis, tauč, domeli, kadegebit, man, sionist, azar, șișekrebil, mreus, mimarta, liturgist, astrule, bishemdek, satresat, saulot, siru, agaulina, sinodist, eureptanda, sasuli, eropi, reptanertat. Ჩვენთანაც.
Როგორც მოისმინეთ, ილია მეორემ ქადაგებისას მრავლს მიულოცა დღევანდელი დღესასწაული, ასევე ისაუბრა მნიშვნელობაზე. ყოველწლიურად მარიამობის დღესასწაული აღინიშნება 28 აგვისტოს, დღეს არის ღვთისმშობლის მიძინების დღე და სიონის ტაძარი ატარებს სწორედ ღვთისმშობლის მიძინების დღის სახელს და ერთგვარ ტრადიციად არის ქცეული პატრიარქის აღსაყდრების შემდეგ, რომ ის ყოველწლიურად წირავს ხოლმე სწორედ სიონში დღევანდელ დღეს და მრევლი დღესაც არის ძალიან მოხარული, რომ მან კიდევ ერთხელ შეძლო სიონის ტაძარში მოსვლა და წირვის ჩატარება. დღეს დასრულდა ორკვირიანი მარხვა, რომელიც მარიამობას ყოველწლიურად წინ უძღვის. მადლობა, ქრონიკის ეთერში მანჩი გაბელია საუბრობდა. Batumi Tbilisis klasikuri muziki საერთაშორისო ფესტივალის ფარგლებში ბათუმში აჭარის მწერალთა სახლში წიგნის მუსიკის ზეიმის პრეზენტაცია გაიმართა. ფესტივალს დაარსებიდან 40 წელი შეუსრულდა. Სწორედ საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით ღამის სერენადების სამხატვრო ხელმძღვანელისა და დიანა ისაკაძის ძმისშვილის ინიციატივითა და ორგანიზებით გამოიცა დიდი მევიოლინესა და დირიჟორის წიგნი მუსიკის ზეიმი, რომელიც საზოგადოებას გააცნობს დიანა ისაკაძის შემოქმედებას. Ნახე ახალი გამოცემა მისი მედიტაციების, რომელსაც თან უძღვის ბიოგრაფიული ცნობები და ძალიან მიხარია, რომ ასეთ გამოჩენილ მევიოლინეზე პირველად შეიქმნა ასეთი დიდმასშტაბიანი და მასშტაბური წიგნი. დაიმართა წიგნი მუსიკის ზეიმის პრეზენტაცია, რითაც დავამთავრეთ ბათუმის ნაწილი ფესტივალის და გადავინაცვლებთ თბილისში 17 და 18 სექტემბერს კონსერვატორიის დიდ დარბაზში გაიმართება ორი შესანიშნავი კონცერტი. ეს არის წიგნი, რომელზეც ლიანა მუშაობდა უკვე ახალგაზრდობიდან. ეს არის შეკრებული მისი მოსაზრებები, დამკვირვებები. ტყიბულში სახალხო დღესასწაული ტყიბულ ქალაქობა აღნიშნეს. გასართობით და კულტურული ღონისძიებების შემდეგ ტრადიციულად წარმატებული მოქალაქეების დაჯილდოება გაიმართა. სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები საპატიო ტყიბულელის წოდებაც მიანიჭეს. ღონისძიებები ნატო გელაშვილისა და მისი ბენდის კონცერტით დასრულდა. დღეს კი ქალაქში მეშახტის დღე აღინიშნება. ღონისძიების ფარგლებში წარმატებული მეშახტეები დაჯილდოვდებიან. ყველა ტყიბულს ულოცავ ტყიბულ ქალაქობას, ყველა მეშახტეს ულოცავ მეშახტეს დღეს. ძალიან ლამაზი დღესასწაული არის ჩვენს ქალაქში და მიხარია, რომ ესე ლამაზად აღინიშნება ეს ყველაფერი. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ 30 წლის განმავლობაში საფრთხეებს მუშაობდი არ და როგორც სასახარულოა და არ გიფასებ შენ ამ მუშაობას. საქართველოს კალათბურთელთა ნაკრები მსოფლიოს 2023 წლის ჩემპიონატის შესარჩევ ეტაპზე იტალიის ნაკრებს შეხვდა და 91-ით 84 დამარცხდა. ჩვენი ქვეყნის გუნდი გამსვენებს. თბილისის მერიისა და ჩოგბურთის ფედერაციის მხარდაჭერით ლეილა მესხის საჩოგბურთო კორტები თენპრო გლობალის საქართველოს თასი 2022-ს მასპინძლობს. საქართველოში 15 ქვეყნის 200-მდე 10-დან 16 წლამდე ჩოგბურთელი იმყოფება, რომლებიც მონაწილეობას ორ ასაკობრივ კატეგორიაში მიიღებენ. ყველაზე დიდი წარმომადგენლობა საქართველოს ჰყავს, ხოლო სტუმართაგან ყაზახეთს. გუშინ გაიმართა გახსნის ცერემონია, ტურნირი კი დღეს დაიწყო. მეორე წელია ჩვენ მასპინძლობთ Tenpro Global Junior Tours. ეს მნიშვნელოვანი ღონისძიებაა ჩვენთვის, საქართველოსთვის და უშუალოდ ჩოგბურთის აკადემიის, ლეილა მესხის ჩოგბურთის აკადემიის, იმიტომ რომ ეს ტურნირი, ამ ტურნირს მასპინძლობს საუკეთესო მსოფლიოში აკადემიები, როგორც არის კლაისტერსი, ნადალი, სანჩესი და სხვა, ბრუგიერა და სხვა ჩოგბურთის აკადემიები. ჩვენი ქართველი სპორტსმენებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სახში შეუძლიათ გაუსვლელად ითამაშონ, მოიპოვონ ქულები. დიდი ხანი მთლად არ არის რაც ვთამაშობ, მაგრამ ვცდილობ, რომ ყველგან მივიღო მონაწილეობა, სადაც კი ვეცდები, რომ წარმატებას მივახცე. ყველანაირად ვეცდები ჩემი მაქსიმუმი გამოვავლინო და რა ვიცი, შედეგები გვაჩვენებს. ქართველი მებრძოლი მერაბ დვალიშვილი საქართველოშია. UFC-ს მებრძოლის თბილისის აეროპორტში გულშემატკივრები და მედიის წარმომადგენლები დახვდნენ. მერაბი საქართველოში 5 დღე დარჩება და შემდეგ კვლავ ამერიკაში გაემგზავრება. თვალიშვილმა რამდენიმე დღის წინ აბსოლუტურ საბრძოლო ჩემპიონატში კარიერის ყველაზე მნიშვნელოვანი შეხვედრა მოიგო. მისი მეტოქე ბრაზილიელი ჯოზე ალდო იყო, რომელთან გამარჯვებითაც UFC-ში ზედიზედ მერვე გამარჯვება მოიპოვა.
ჩამოვედი საქართველოში, რომ ეს გამარჯობა აღნიშნა ჩემს გულშემატკივრებთან ერთად, ორც ვახსენებ საქართველოს და ეს არის მთავარი მოტივაცია და მთავარი ძალა ჩემთვის, რითვისაც ვბრძოლობ, ამისთვის დავიწყე ბავშვობიდან სპორტივად, მინდოდა ჩემი ქვეყანა წარმოეჩინა საზღვარგარეთ და მადლობა დღეს ამას მე ვახერხებ, ძალიან სასიხარულო იყო და მნიშვნელოვანი ეს გამარჯობა, რადგან ამ ბრძოლით დამსახურე კამარზე ბრძოლა, ნუ ალჯამოის ტელეგია ჩემპიონი, ჩემი მეგობარი, ჩვენ ერთმანეთს არ ვებრძოლებით, მაგრამ მოკლედ დავლოდები, როცა ის შეიცვლის წონას, ან მე ვეცდები, რომ შევიცვალო წონა. ქართველმა მებრძოლმა რაულ თუთარაულმა ეკატერინბურგში გამართულ მნიშვნელოვან ტურნირზე მორიგი გამარჯვება მოიპოვა RCC MMA 12-ზე. მისი მეტოქე რუსი სპორტსმენი იყო, რომელსაც ქართველმა სამ რაუნდიან დაპირისპირებაში საჯების გადაწყვეტილებით აჯობა. რაულმა კარიერაში 36 ბრძოლა ჩაატარა და 30 გამარჯვებით დაასრულა. ის მეორე ქართველი სპორტსმენია, რომელიც ბელატორში ბრძოლებს. თუთარაული გუშინ ღამის სამშობლოში დაბრუნდა და ახლა ვარჯიშს მომავალი ბრძოლისთვის დაიწყებს. ასეთი იყო ახალი ამბები ორზე. დღის ყველა სიახლეს გაიცნობით იმედი ნიუს წერტილიჯიზე. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 5 საათზე დაბრუნდება დროებით.